ამ წუთას უნდა ვისაუბროთ ვინ არისზე და გადავინაცვლოთ სწორედ ვინ არის სტუდიაში, სადაც გველოდება ჩვენი კორესპონდენტი თამანგო. აქამდე ის აჭარიდან გვერდებოდა ხოლმე, ახლა კი ჩაგვერდება სტუდიიდან, რომელიც მასპინძლობს ყველაზე მაგარ მეგა შოუს ვინ არის. თამანგო, სალამი. ეს რა? მოგესალმებით, შეხედეთ საიდან გამოდის. მოგესალმებით. როგორ ხართ? გადასარევად, სასწაულად. სეზონი. ძალიან კარგი, მეც გადასარევად ვარ. მივესალმები ჩვენს ერთგულ ტელემაყურებელს და იმედს და ყველა იმედელს ვუსურვებთ ძალიან მაგარ სეზონს და ძალიან დიდ წარმატებას. მე წესი თქვენ სწორად აღნიშნეთ, აჭარიდან უნდა ყოფილიყავი ჩართვაზე, მაგრამ დღეს პატარა გამონაკლისი დაუშვით, რადგან მე ვმუშაობ საოცარ გუნდთან ერთად, რომლებიც აკეთებენ საოცარ პროექტებს. თქვენ კარგად ხედავთ, რომ დღეს მე ვიმყოფები ვინ არის დარბაზში. აქვე დაგიანონსებთ იმას, რომ ვინ არის ჩაწერები დაიწყო, ჩემო მეგობრებო და ვისაც გაქვთ სურვილი, რომ პირველმა ნახოთ ის, რასაც მთელი საქართველო ელოდება, მოგწერეთ ვინ არის Facebook გვერდზე და ერთად ვიმხიარულოთ, ვიმღეროთ, დრო ვატაროთ და ვიყოთ ამ არაჩვეულებრივი შოუს ფანტასტიკური მონაწილე და ჩვენი ადგური დავდოთ ვის წარმატებაში. ჩემთან ერთად იმყოფება მაკა ზამბახიძე, ჩვენი ბრჭყვიალა პროექტის ბრჭყვიალა წამყვანი, უნიჭერესი მომღერალი, ღიმილიანი და აქვე მე მინდა პირადად გადაგიხადო მაკა, მადლობა იმისთვის, რომ შენ იმდენად ენერგიული ხარ სცენაზე, მე დარბაზში მუშაობას მიადვილებ, ჩემო კარგო, ეს პირდაპირ მინდა გითხრა ასე საქვეყნოდ და საჯაროდ. მადლობა, მოგესალმებით. გაიხარე? და მივესალმები ჩვენს მაყურებელს დიდი სიყვარულით. გაიხარე ჩემო კარგო, იცი რა მაინტერესებს? როგორ შეაფასებდი მეოთხე სეზონს? მოკლედ, როგორ გაამართლა შენი მოლოდინები და რა მოლოდინი გაქვს მეხუთე სეზონში? ჩემთვის მეოთხე სეზონი იყო ჩემი თავის აღმოჩენა პირველ რიგში, იმიტომ რომ ასეთი გრანდიოზული მეგა შოუს წამყვანი ვიყავი მარტო და ჩემთვის ძალიან დიდი გამოწვევა იყო, დიდი პასუხისმგებლობა და ცოტა სიმართლე გითხრა, ვნერვიულობდი, ეს ცოტა სიტყვა არის. ძალიან დიდი სტრესი მქონდა ჩემ თავთან, რომ როგორ გავართმევდი თავს. მარტო ტექსტის თქმა არ არის ხომ ასეთ შოუში. უნდა იყო აბსოლუტურად ყველა მონაწილის დამაკავშირებელი ძაფი, დეტექტივი და მაყურებლის და ძალიან დიდი როლი მაქვს ამ შოუში და რა ვიცი, მე მგონი რომ მე ჩემ თავზე ვერაფერს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მაშინ მე გეტყვი, შენ ყველაფერს კარგად გაართვი, თავი ამაზე მეტყველებს ჩვენი კი ბატონო, ნამდვილად. ბევრი კომპლიმენტები და მე ძალიან ბედნიერი ვარ, ისეთი პროფესიონალების შეფასება მივიღე, რომ მართლა მეცხრეცაზე დავფრინავდი, იმიტომ რომ მართლა არ ვიცოდი როგორ გავართმევდი თავს მოკლედ და კონკრეტულად რო ვთქვა და მადლობელი ვარ ამ საოცარი პროექტის, რომ მომცა ეს შანსი, ჩემი თავი მაპოვნინა როგორც წამყვანი და რა ვიცი, ფანტასტიკური გუნდი მუშაობს, ძალიან პროფესიონალები, ყველაფერი არის საათივით აწყობილი. მართლა დეტექტიურია, მართლა იდუმალებით სავსე პროექტია და ყველა მეკითხება, რომ მართლა არავინ არ იცი და მართლა არავინ არ ვიცი. მართლა არავინ არ ვიცით, მეგობრებო, მე პირადად ნერვები მაქვს დაწყვეტაზე და გაბრაზებული ვარ საკუთარ თავზე, რომ წინა სეზონში ვერც ერთი მონაწილე ვერ გამოვიცანი და წელს უნდა გამოვასწორო. არა, იცი რა არის, ვერ გამოვიცანი ეს ერთი, იმიტომ რომ ისეთი გუნდი მუშაობს, რომ ამაზე მუშაობენ, რომ ვერ გამოვიცნოთ, მაგრამ მე ძალიან ბევრჯერ მქონდა შანსი შემეჭყიტა კულისებში, გამეგო, აი რაღაც სალითვალით, მაგრამ არანაირად არ მინდა, იმიტომ რომ ის ორგანული ემოციები მე აუცილებლად უნდა მქონდეს ნიღბის მოხსნის დროს. მართალი ხარ, ჩემო კარგო, აბსოლუტურად მართალი ხარ. აქვე ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ ვინ არის გუნდმა 3-დან 13 წლამდე ბავშვებს მისცა შანსი, რომ მათი დახატული გმირი ყოფილიყო ჩვენს შოუში. წელს კი ჩვენი გამარჯვებული გახლავთ ელენე მამალაშვილი, რომელიც ახლა შემოგვიერთდება. გამარჯობა ელენე, 11 წლის. და რაღაც უსაყვარლესი კონკურსში მონაწილეთა რაოდენობამ რაღაც სასწაულ ზღვარს გადააჭარბა და აი ჩვენი გამარჯვებული არის ელენე, რომლის გმირიც თქვათ, გმირი არ თქვათ საიდუმლოდ. ხო, საიდუმლოდ დავტო. ელენიკო, პირველ რიგში მინდა კითხო, როგორ ხარ და როგორც ვიცი, შენ ბავშვობიდან ხატავ, ხო? კი. ბავშვობიდან. რამდენი წლიდან ხატავ? 3. 3 წლიდან ხატავ? ნუ არ არის გამოურიცხული, რომ ჩვენ დიდი მხატვარი გვიდგას აქ, დიდი მხატვარი და მომავალში. იცი რა მაინტერესებს? შენი გმირი, რომელზეც ფიქრობდი, აი რამდენ დღეში დახატე? ესე უცებ ექსპრონტად დახატე თუ ფიქრობდი და მერე დახატე? ფიქრობდი და მერე დავხატე. ხო, და როდესაც დაგირეკა ტელეკომპანია იმედიდან ჩვენმა თანამშრომელმა და გითხრა, რომ შენი გმირი ჩვენ შოუში იქნებოდა, რა დაგემართა? მე ძალიან გამიხარდა და ვერ ვიჯერებდი.
ახლა ხო გჯერა. თავარია რომ ახლა ჯერა და ტელევიზორში როცა ნახავ შენს კვირს, მე უფრო დაიჯერებ და უფრო გაგიხარდება. კი ბატონო, დიდი მადლობა რომ ჩემთან ერთად იყავით. გემშვიდობებით, საუკეთესო სრულებით, წარმატებები. თქვენ კი ჩემო მეგობრებო, შეგახსენებთ იმას, რომ ვინ არის ჩაწერები დაიწყო და ვისაც გაქვთ სურვილი რომ დაესწროთ, შეგვეხმიანეთ ჩვენს Facebook გვერდზე და ერთად ვიმხიარულოთ. მე ახლა დროებით დაგემშვიდობებით. მომავალში კი ულამაზესი აჭარიდან ჩაგერთვებით. მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა, დიდი მადლობა.